მე გუშინ ვუყურე ძალიან მაგარ პროექტს რუსთავი 2-ზე, სხვათა შორის დარწმუნებული ვარ თქვენც უყურებდით. მოკლედ 9 არაჩვეულებრივი შემსრულებელი იყო, აღფრთოვანებული ჟიური, ზღვა ემოცია და რა იყო? აბა? პირველი ოქროს ღილაკი. ოქროს ღილაკი, ოქროს გოგოს. ასეთი იყო, მოკლედ გრანდიოზული მეგაპროექტის პირველი შესარჩევი კონკურსი, ხო? და გუშინდელი საღამო განსაკუთრებით ემოციებით იყო სავსე მარიამ ბიგბავასთვის, 15 წლის მუსიკოსი დათო ფორჩხიძის რჩეული გახდა და პირდაპირ საქართველოს ხმის ათეულში მოხვდა. დანარჩენი უკვე ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. აი ამას გაძლევ, აი ამას გაძლევ შენ. საერთოდ არ ველოდი, რომ ოქროს ღილაკს დათო დაარტყავდა ხელს. თითქოს ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი, თითქოს ძალიან შენელდა. დიდი დრო დამჭირდა, რომ გამეანალიზებინა რა მოხდა. ბედნიერი ვარ, რომ ახლა უკვე ათეულში ვარ და რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებ და ძალიან ვეცდები, რომ გავამართლო დათო ფორჩხიძის იმედები, ზოგადად ყველა ჟიურის წევრის იმედი და ჩემი გულშემატკივრების იმედები. მე ვარ მარიამ ბიგვავა, დათო ფორჩხიძის ოქროს ღილაკის მფლობელი. დარჩა სამი ოქროს ღილაკი და ვნახოთ ვინ იქნება ჩემსავით იღლიანი. გილოცავ. ძალიან საყვარელი.